მე და მათ ჩამოვედით პარკში, ხო და რაღაცა მოიწინა. ამას უყურეთ რა საყვარელია ეს ცუკა. მათე შენ არ გეთამაშება. მოდი. მოიწინა, იმიტომ რომ არავინ არ არისო დედაო და ჩემი ტოლებიც არ არის, ანუ არც პატარები იყვნენ ისინი წავიდნენ. ხო და რა ვიცი, ცოტა ხანი მინდა მე გარეთ ყოფნა და წავალთ. სად არიან დე? ვის ად არის? სახლში. ხო? სახლში. არ ჩამოდიან. არ ვიცი, ალბათ ჩამოვლე. ენდო ჩამოვლეთ. მეგობრებო, რაღაცნაირი დღე არის, თითქოს მძიმე. ახეთ როგორ არის მოგულბული, ნეტაი ცოდეთ. მოგუშული, მოგულბული. ეგრე. ენზო ჩამოვედი, წევა მე და მათი ხოლმე ყავით შესულები. მე ამოვიყვანე მათე სახლში, იმიტომ რომ შემაწუხა წავიდეთო, ეხლა მამამისმა წაიყვანა ბავშვები ორივე. არჩი გაიყვანა გარეთ. მანქანით წავიდნენ. მათი ამოვიყვანე. და მე ისე დაბეს ჩავედი ქვებით. რაღაცნაირი ეს არის. არჩი გუშინაც რო ესეთი ამბავი მოხდა. მძიმე დღეა დღეს. კვენთანაც თუ ესია, არ ვიცი, იმიტომ რომ მთელი დღე გუშინდილასაც ხოთ ვიდეოში მე მთელი დღე ცუდად ვიყავი და დღესაც ალბათ გამომყვაე და პლუს კიდე მოღრუბლულიც შუა. ბნელა რა, რომელი საათია ჯერ? 6:20 წუთი არის და ბნელა. ეს დავკიდო მოვარ. ესე. ნასკები. უკვე რაღაცნაირი საჭიროება არის ნასკისა. მე თითქოს ჯერ არაც იბე ხა ისე რომ ციოდეს სახში. მაგრამ დიდი ხანი როზე ხარ სახში. დიდი ხანი რო ხარ. ცოტა ქცევასავით, ცეგრი არის. მასაც მოვიცხავე ხა შას. დაბლა ჰაერზე მინდოდა, კიდე ყოფნა და დაბლაც ცივა. მით უმეტეს რომ მეცვა დუტი. თხელია, მაგრამ მაინც ახლა ხუარი. აცა. საჭმელი არ მიჭამია ჯერ. დღეს. არაფერი. დიდყავა რო დავლი, ეგ იყო ახაც სინათლე. არა ყოფნის, არ არის საკმარისი. ერთი წუთი ხელებიც არ დამბანია მოვალ. ჭადი და ყველი. ჭადი. შევწვი. დილთა იგეს ძმაკაც რო ველოდებოდი მაშინ. უბრალოდ რომ მოვიდა რა. ხო და ეგეთი ცოტა რთული დღე არის.
საქმე არილება. რაც უფრო მეტს აკეთებ, უფრო მეტი საქმეა თუ. საერთოდ შვილებიც ცოტა დამოუკიდებლობას უნდა მიაჩვიოს დედამ, ვფიქრობ. მე რა რო ბიჭები არიან. უნდა შეეძლოთ, რომ მე რო გავაკეთე, დავუშვათ. საჭმელი. თუნდაც ჭადი რო გამოვაცხე. უნდა შეეძლოთ, რომ გამოიტანონ მაინც და აი უნდა შეჭამონ. ან მაცივაში როდეს ყველი გამოიღონ, შეეძლოთ ეს. უნდა შეეძლოთ აუცილებლად. რო ეს ყველი გადმოიღონ მაცივრიდან, მოიჭრან და შეჭამონ. მათი ჯერ პატარა. მაგრამ ნიკას ტოს მე მგონი უკვე უნდა შეეცვლოს. და თუნდაც საქმე ოჯახური. საქმეები. მე ასე ვფიქრობ, რომ უნდა ნაწილდებოდეს. ვალდებული არავინ არავის წინაში არა ვართ. ოჯახურ საქმეებსაც გულისხმობ მე. ვისაც რა შეუძლია ეხლა, რა თქმა უნდა, ეხლა ბავშვი დედის საქმეს ვერ გააკეთებს, მაგრამ ის რაც შეუძლია ბავშვს, ფიქრობ, რომ ის უნდა გააკეთოს. და ცოლქმა შორისაც. ცოლქმა შორისაც უნდა იყოს გადანაწილებული. ვისაც რა შეუძლია, ის უნდა აკეთოს. სახშიც.
ქრისტიანულადაც ესე არის მეგობრებო. ბიბლიაში რო წერია რომ ბიბლიაში რო წერია რომ ქმარი არის ცოლის თავი იქ წერია ისე როგორც ქრისტე არის ეკლესიის თავიო. ანუ როცა ქმარი ემორჩილება ქრისტეს ასეთი ქმრის ეს არის პასუხისმგებლობა. უფრო მეტად ასეთი ქმრის ხელში ასე ვთქვათ ცხოვრება ცოლისთვის არის ძალიან სამული. ქმარი რო არის ცოლის თავი და ბიბლიაში რო ეს წერია, ეს არის პასუხისმგებლობა უდიდესი, რომ იზრუნებს ის ცოლზე, შვილებზე, ოჯახზე. და ეს არავითარ შემთხვევაში არ აგულისხმობს იმას, რომ ქალი ჩაგრებოდეს ან რაღაცა მსგავსი ოჯახში. არავითარ შემთხვევაში. პირიქით. და ცოლზე რო წერია, რომ ღმერთმა შეუქმნა დამხმარეთ, ეს შრომის თვალსაზრისით არ წერია, რომ შრომაში შეუქმნა დამხმარეთ. მოვალე ხავე. შრომის თვალსაზრით წერია, ეს წერია სულიერად რო იყვნენ ძლიერები ერთად, აი ამაში, ამის გამო შეუქმნა ღმერთმა ცოლი დამხმარეთ კაცს, ქალი კაცს. ის კი არა, რომ ყველაფერი დავუშვათ დამხმარება და შენ უნდა გააკეთოთ. არ ცოლია თავისი სხეულის ბატონ პატრონიო, არამედ ქმარიო. და არც ქმარიაო თავისი სხეულის ბატონ პატრონი, არამედ ცოლიო. ნახეთ, ბიბლიურად როგორი დემოკრატიულად არის, ხო, ეს მონაკვეთი. რამხელა დემოკრატია ჩანს. ანუ სხეული მთელი ცხოვრებაა ეს. თელი ჩვენი ცხოვრება, ანუ ჩვენ ერთმანეთს უდგავართ მხარში. ცოლ-ქმარი
და არა ისე, რომ ცოლი დამხმარია და უშვათქმრისა და მაგაგებით არ არის და ქმარი ოჯახის თავია. და როგორც გეტყვი, ეგრე უნდა მოიცე ახლა და ეგრე უნდა გააკეთო, იმიტომ რომ შენ დახმარე ხარ და მე ოჯახის თავი ვარ. ამგაგებით ეს მუხლი ამგაგებით არა წერია. ოჯახის თავს აქვს უდიდესი პასუხისმგებლობა მიცემული ღვთისგან. უდიდესი პასუხისმგებლობა. როგორც ქრისტეო, ხო? ქმარი არის ოჯახის თავი, როგორც ქრისტე ეკლესიის თავი და ქრისტე თავის ეკლესიისთვის თავი გასწირა. აი ნახეთ რა მხელა პასუხისმგებლობა ეს. ხო, ეხა მოვაყოლე იმას, რომ რასაც ვაკეთებთ ჩვენ და ასევე ბავშვებიც ოჯახში, ბავშვებსაც თავისი რაღაც პასუხისმგებლობები აქვთ, რომ ის რო დააქვთ ძირს დავუშვათ, ის შეუძლია რო აიღოს და დადოს თავის ადგილზე. ძირსო დაყრის ყველაფერს და ყველაფრის გაკეთება რომ მერე დედას უწევს. დედა სხვა ადამიანია, ხო ეგლება? ხო ესია მეგობრებო, ალბათ ქვერა სიტყვით. ნენელა თავიდანვე უნდა ვასწავლოთ ბავშვებსაც. რაც შეუძლიათ, რომ ის გააკეთო. ყველას რაც შეუძლია. რაღაცა რო არის გასაკეთებელი სახში, თუ დაინახე. ნებისმიერი ოჯახის წევრმა. ან გააკეთე. თუ არა და ნუ დაავადებულებ. თუ არ მოგწონს შენ, გააკეთე. თუ არა და სხვას ნუ დაავადებულებ. ხო ეგრეა. მაშინ თავშეიკავე. მოითმინე. და გაკეთდება. თუ არა და გააკეთე. როგორ შენახარ, ისე მე ვარ. ოჯახის წევრი. მე ამ ყველაფერს რო ვაკეთებ, დავუშვათ, ვინც არ უნდა იყოს. ჩემი კეთილი ნებით ვაკეთებ ამ ყველაფერს, ხო? და არ ვიძახი, ეს გავაკეთე, ის გავაკეთე, აი ესეც გავაკეთე, აი ესეც გავაკეთე. მე ეგრეთი ლაპარაკი საერთოდ არ ვიცი. და ძირითადად ალბათ ხალებს არ გვახასიათებს ესეთი ლაპარაკი, თორე იმდე რამეს ვაკეთებთ. ესე რომ ჩამოვთვალოთ საღამოთი. და დავწეროთ ერთი რეული გაიფსება.
დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში ამ საკითხთან დაკავშირებით, მეგობრებო. უნდა იყოს თუ არა ოჯახური პასუხისმგებლობები გადანაწილებული ყველაზე. Ne var astut. Tüm xolot deda ari valdebuli amisi. Ne ro qolaperi man gaaketus. Antsoli. Nukali. Tani mushaus. Ты ситкутасия. Зогжер ჩვენ ცვიღლებით. Gemriyle tutacağım ben. Restuar kama ulaşı tutacağım. Ölüm denime dışarı. Albat. Ჩვდება და ეს არის თეთრი შოკოლადი შიგნი და რაღაცნაირი. Ехла. Чай родавлие туда икнеба. Да. Мере. А то пилишевца ту. Ლუცი რა გავაკეთო საჭმელი. კარტოფილი რამდენი ხანია შემიწოვს? აი ძალიან დიდი ხანია უკვე და ცუდი არ იქნება ხო რო შეწვა. მათეს მოეწონება. რო მოიყვას მამამისი. კარგი ჩემოთვლილებო. Мне пора ходить до дроебит, гемшитобебить.